ქართული მედია სამწუხაროდ დამოუკიდებელი მედია ყოველთვის მდგომარეობაში იყო. არაერთი მნიშვნელოვანი სერიოზული პრობლემა ჰქონდა ანალოგიურად წინა ხელისუფლების დროსაც. თუმცა იგივე ჟურნალისტები, რომლებიც წინა პერიოდში და ეხლაც მუშაობენ ასე შემდეგ, ცხადებენ, რომ მსგავსი ეგზისტენციალური საფრთხე ყველასათვის, ესეთი აკვირდება. ეს საფრთხე არის როგორც ინდივიდუალურ ჟურნალისტებისათვის, ასევე ყველა მოქალაქისათვის. ზოგადად ახსენებდი გავძლობის სამყაროსენად, რომელსაც მედიის თანამშრომელი დასახელდა და არც ერთი პირი პასუხისგებაში არ მიეცა. პოლიციის წარმომადგენლები, მე თქვა 5-6 ივლისის მოვლენები, ლექს ლაშქაროვას გარდაცვალების გარემოების გამოიწვიების ნაცვლად მისი დისკრედიტაციის აქტიური მცდელობა იყო, მთელი აპარატი იყო ჩართული. ანუ ნელ-ნელა, მაგრამ მიზანმიმართულად მოვიდა ქართული ოცნება. დღემდე რაც გულისხმობდა, თუ ის კანონმდებლობის ცვლილება იქნებოდა, დეზინფორმაცია იქნებოდა და უბრალოდ ახლა საზოგადოებას წინაშე, როდესაც ღია და ნათელი გახდა მათი განზრახვა და ევროინტეგრაციის ფორმალური შეჩერება იყო, ყველა მიღება ჩამოიხსნეს, რეაგირება პროტესტი მწვავე არის საზოგადოების და შესაბამისად მათაც ძალადობთ პასუხის ნაცვლად იმისა, რომ საზოგადოებისთვის მოისმინოს.